21 საუკუნეში არჩევნები პოლიტიკური ძალაუფლების ლეგიტიმურად მოპოვების ძირითადი საშუალება. ამიტომ არჩევნები ტარდება როგორც დემოკრატიულ, ისე არადემოკრატიულ სახელმწიფოებში. ის, რაც ამ ორი ტიპის პოლიტიკურ რეჟიმში ჩატარებულ არჩევნებს ერთმანეთისგან განასხვავებს, არის არჩევნების თავისუფლების, თანასწორობის და სამართლიანობის ხარისხი. ჰიბრიდულ რეჟიმებში ჩატარებული არჩევნები კომპლექსური მახასიათებლებით გამოირჩევა. არჩევნები, როგორც წესი, ერთი შეხედვით თავისუფალი და თანასწორია, თუმცა სინამდვილეში ის არასამართლიან გარემოში ტარდება, რადგან ხელისუფლებაში მყოფი არადემოკრატიული ლიდერი დემოკრატიული ფასადის შენარჩუნების პარალელურად ცდილობს, რომ საარჩევნო გარემოზე იმგვარი ზემოქმედება მოახდინოს, რომ არჩევნებში გამარჯვება წინასწარვე გარანტირებული ჰქონდეს. სწორედ ამიტომ ჰიბრიდულ რეჟიმებში ჩატარებული არჩევნების დღეს შესაძლოა მასობრივი დარღვევები არ ფიქსირდებოდეს, თუმცა არადემოკრატიული ხელისუფლება სხვადასხვა მეთოდებით მაინც ახერხებდეს არჩევნების შედეგებზე არალეგიტიმურად ზემოქმედებას. ზემოქმედების ამგვარი ბერკეტები მრავალფეროვანია და არადემოკრატიული ხელისუფლება მას საჭიროებისამებრ იყენებს. საარჩევნო მანიპულაციების ყველაზე გავრცელებული მეთოდებია საარჩევნო კანონმდებლობის საკუთარ ინტერესებზე მორგება, ამ მრჩევლის მოსყიდვა, დაშინება და იძულება, საზოგადოებისთვის სენსიტიური საკითხებით მანიპულირება და სამოქალაქო საზოგადოების, მედიისა და პოლიტიკური პარტიების პოლიტიკური შევიწროება. აღსანიშნავია, რომ ამ მეთოდებს არჩევნების მოსაგებად იყენებს ქართული ოცნებაც. 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნები, 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები და 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები მართალია მეტნაკლებად გამოხატავდა ქართველი ხალხის რეალურ პოლიტიკურ ნებას, თუმცა ისინი ქართული ოცნების მხრიდან მრავალფეროვანი მანიპულაციების პირობებში ჩატარდა, რამაც ოპოზიცია არასამართლიანი კონკურენციის პირობებში ჩააყენა. მოსალოდნელია, რომ ქართული ოცნება მსგავსი მეთოდებით შეეცდება 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების მოგებასაც. ამაზე უკვე მიანიშნებს ეგრეთ წოდებული ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ დაწყებული საინფორმაციო კამპანია და რუსული კანონის საბოლოოდ მიღება, რომელიც მნიშვნელოვნად ართულებს საარჩევნო პერიოდში სამოქალაქო საზოგადოებისა და თავისუფალი მედიის ფუნქციონირებას. თუმცა, რაც უფრო მეტი ამ მომრჩეველი დააფიქსირებს თავის პოზიციას არჩევნებში, მით უფრო მეტად გართულდება არჩევნებზე არადემოკრატიული მეთოდებით ზემოქმედების შესაძლებლობა და არჩევნების შედეგები მით უფრო რეალურად გამოხატავს ქართველი ხალხის პოლიტიკურ ნებას.